დღეს მინდა გავიდე ვიდეო თერში, იმიტომ რომ უყურებ, რომ ეს დღეებია ძალიან გააქტიურდა სუსის სამოქალაქო კონტრდაზვერვის ელიტარული აგენტურა და ძალიან წუხან ეს ხალხი და რა თქმა უნდა ასეც ველოდი, რომ ძალიან შეაწუხებდათ. აი მათი გავლენის აგენტებს რო ეხები და მათი გავლენის აგენტებს რო საჯარო ლუსტრაციას უკეთებ. Ну, პირველ რიგში მინდა რომ იცოდეთ, რომ ეს გავლენის აგენტურა ზოგადად ეს არ არის რაღაცა დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდში წარმოშობილი მოვლენა. ყველა მინდა იცოდეთ, რომ ეს არის საბჭოთა გადმონაშთი, იმიტომ რომ საბჭოთა კაგებეს ქონდა ესეთი ელიტარული აგენტების ქვედანაყოფი, შავი წიგნი ინახებოდა უშიშროებაში თავის დროზე მოყოლებული კაგებედან. Ну, შემდეგ ვინც ახლა ესენი ვინც არიან ხელისუფლებაში, თქვენ თუ გონიათ ძალიან იდეურად სხვა ადამიანები არიან, აღზრდილი არიან ისეთ ღირებულებებზე, რომ სადაც უსაფრთხოების სამსახური იცავს საზოგადოებას. არა, ესენი არიან იმ კაგებეს ნაბიჭრების შვილები და თავისთავად ამათ სხვა წიგნი არ შეიძლება ქონოდათ. ეს არის სამოქალაქო წესრიგის მართვა ისევე თავიანთი ნდობის გავლენის აგენტებით. აი მაგალითად რა, ახლა შორს რო არ წავიდე და გელაპარაკოთ, როგორი ტიპები არიან ეს გავლენის აგენტები, ესენი უნდა იყვნენ მაინდამაინც ცნობადი და ცნობილი სახეები რა. აი ამათი მეშვეობით ესენი ასრულებენ სახელმწიფოს დავალებებს თავის დროზე. აბა როგორ დახვრიტეს ცისფერყანწელები უამრავი, როგორ ამოიჟლიტა საქართველოში კულტურული ინტელიგენცია, როგორ ამოიჟლიტა და ურთიერ ჩაშვებებით, მამაძაღლობებით, მაიმუნობებით, აბა როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი. ეხა რო არ გავყვედა, რო არ ჩამოთვალო ის უდიდესი მსხვერპლი დაწყებული მიხეილ ჯავახიშვილიდან დამთავრებული ეგერ ექამდე, რა ქვია, რო არ წავიდე და რო არ წავიდე რა ამ ყველაფერში, მინდა რომ ძალიან მარტივად გითხრათ ეს ყველაფერი. ეს არ არის რაღაცა ახალი ინოვაცია რა, ეს არის საბჭოთა კაგების მიერ აპრობირებული მეთოდი გავლენის აგენტები ცნობილი და ცნობადი სახეებით საზოგადოებრივი აზრის მართვა და საჭირო დროსა და საჭირო მომენტში აი ესეთი ადამიანების ჯერ თვითონ თავისი ხელით შექმნილი აგენტების მეშვეობით საჭირო ნარატივების გავრცელება და საზოგადოებრივი აზრზე ზეგავლენა. აი რა არის და რა იყო საბჭოთა ელიტარული აგენტურის მთავარი საბრძოლო ალგორითმი? ეხლა სიმართლეც უნდა ვაღიაროთ და ესეთია, რომ ეხლა ესენი საბჭოთა კაგებს აჩრდილები არ არიან რა, თავიანთი ამოცანებით, თავიანთი მიზნებით. ესენი არიან გაჩათლახებული როჟები და ნუ ახლა იციან და ახლობებს წარმოდგენილი აქვს ის სისტემა როგორ მუშაობდა და ამათაც უნდათ რომ ნუ ასეთი ტიპები ყავდეთ რა, საბჭოთა კაგებს რო ყავდა და ყავთ ეგეთი ტიპები. აი მაგალითად ვინ ახლა ჩამოგიქვით ამ წუთას რა, ესენი ძალიან ბევრი არიან, მაგრამ ნუ ახლა ისეთი ინტელექტის ადამიანები ესენი არ არიან როგორც საბჭოთა კაგებს ყავდა რა, მაგრამ სხვერპლად რა თქმა უნდა ეწირებიან მათ საქციელს უამრავი პატიოსანი ადამიანი და ზოგადად საერთოდ საზოგადოება რა. ახლა რა მინდა რომ ვთქვა რა, ეს ქართ ეს მარტო ქართული ოცნების დროს არ დაწყებულა ესეთი ელიტარული აგენტურის შექმნა. შევარდნაძის დროიდან, რა თქმა უნდა, შევარდნაძის დროიდან ილესებოდა ეს ყველაფერი და ძირითადად ეხლა როდესაც საზოგადოების და მასის და ტელევიზიის როლი გააქტიურდა სამოქალაქო საზოგადოების ცხოვრებაში, თავისთავად აი სააკაშვილიდან უკვე ჩაეყარა საფუძველი ამ ჩვეულებრივი აგენტურის შექმნას, ხო? Ну, მაგალითად ზუსტად გამსახურდია ამბობდა, რომ წითელი ინტელიგენცია, წითელი ინტელიგენცია და თავისთავად ეს წითელი ინტელიგენცია იყო ის ადამიანები, რომლებიც მე ეროვნულ ხელისუფლებას ტყვიას ესრო და ესეთი ადამიანები ბუბაკი გაბიძე და ბევრი. აა ნათქვამია რა, მკვდარზე ან კარგი უნდა თქვა, ან არაფერი არ უნდა თქვა, მაგრამ მას გაფუჭებულ საქმეს ვერაფერ ვერ წაშლის. ხო, ну, მაგას რო თავი გავანებოთ, აგერ სააკაშვილის თავისი გავლენის აგენტები ყავდა, რომელიც ამკვლელობებს, უბედურებებს, მამაძაღლობებს აპრავებდა და თავისთავად, ну, ისეთი ღირსების ორდენის კავალერები წავდა, როგორც იყო ნინა წკრიალაშვილი. ჩვეულებრივ მუტელი რა, სრულიად სიტყვის მნიშვნელობით ბოზი, იმიტომ რომ
Nu așa da oarecum, trebuie cu el pe stau își săheli, arșeile ba, sîțuă sîcuarul ier cu asta, arșeile ba, bozoba spatios ne ba uțodora, sad ninat crea la șuili da, sad hirse ba, ho, vara ce irde boda, este cauleni, este agentura, se sen, este stilul din ro, cartuli Hollywoodișe, cum na trada, mere es roja gamuhte boda, ți-am uțe da, tau își nipxans da, itoda mișa magaria, ai este tiragatse bi undo da, tra. Cerat, am îngămuit ceva, ră, absoluturi mospoba, sruli mospoba culturii, să cartoloși. Să se nu helovne bici, nu helovne bici, radreși, adreși, nu helovne bă, ugurept, ho, șalvar, amișuilis, vigaza, palosate piruare, ră, izdanișnes, tavar ideologotă, culturul, culturul gurut. Takiți radreși ca, mere, kino helovne bă, da, teatri, magazie, kide, țalpe, mă buie nebite, ha, vila parakep. Хода, а ეს შექმნილი ელემენტები, ამ წერლობაზეც რო დავიდეთ, როგორი ტიპები გამოიქაჭა რა, იმ საზოგადოებაში რა, გავლენის აგენტებად ვიღაცა დატოია ტურაშვილი და აი ესეთი როჟები, რომლებიც სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით საბჭოთა ყლით იყვნენ გაკეთებული რა და ნუ აგერ ფაქტებიც არის და კინოკადრებს ხო ვერავინ ვერ წაშლის ძმათამკვლელ ომში ყარყარაშვილს რო უძახეს ზუიად გამსახურდიას მომხრე დავიჭიროთ ხო აი ესეთი როჟები, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობის მტრები საქართველოსი გაიჩიტნენ როგორც მწერლები რა და ვაჟას, აკაკის, ილიას, თუნდაც აგერ შოთანიშნიანიძის ეპოქაში ვიჯო. აგერ აკეთრობი ლაპარაკო ცოტა აკეთ, ხო? და უამ ოტია იოსელიანის ეპოქაში ვიღაცა დავით ტურაშვილი, ეს მართლა დედამოტყნული ტურა, ეს ხუინდრავას თანამოაზრე და ეს ყარყარაშვილის გნი და ქართველების სისხლში რო აქვს ხელი გასრული, ეგეინ დაჭდნენ კულტურულ გურუებად და დაიწყეს ამათმა სიარული ყარაბახში, დაიწყეს ამათმა 1000 რაღაცის სიჩათლახის გაправება, სანამდე იყო ყარაბახი, სანამდე აზერბაიჯანმა დედა არ მოუტყდა სომხებს იქ, მანამდე დადიოდა და მე მაგალითად აი ეს ციტირებას ვახდენ და დავდებ კიდევაც სამკადრებს როგორ ამბობს, რომ ნუ აფხაზებს ჩვენთან თუ არ უნდა თანაცხოვრება, მათ აქვთ თვით გამორკვევის უნარი რა და უფლება. აი ესეთ რაღაცებს ისროდა ვითომ დიდი ლიბერალი და დიდი მწერალი ესეთები უნდა გამოიყვანა დედა უნდა მოუტყნა საჯაროდ და ვითომ ეგენი იყვნენ ქართველები ქართველები კი არ იყვნენ ჩვეულებრივი ბოზები იყვნენ უბრალოდ გადაცმული რაღაც შირმაში მწერლობის ლიტერატურის რაღაცა იმისი რაღაცა იმისი და ნუ ახლა რა წიგნები და რა ლიტერატურა უნდა ქონდეთ ამათ კაცის მკვლელის რო იმას ეუბნება აგერ მეორე ქართველია და დავიჭიროთ ასე რო უთითებს იქ ხელს იქ შორს კი არა პირველ სკოლასთან სუსტად სადა პარლამენტის შენობაა ხო ასეთ რაღაცებს ვინ წაშლის ამას ამის ცნობიერებიდან აი ერის ცნობიერებიდან ამას ვერავინ ვერ წაშლის და მე რა ხდება იცი ეს სქემა ჩვეულებრივ ამას უძახიან რუსები პაუცინას რა ქსელს უძახიან ობობის ქსელს ესეთი აგენტები ხო იყვნენ ყველგან ერთ აგენტს რო გაუჭირდებოდა მეორე აგენტი აძლევდა პადეშკას აქ როგორც კი საზოგადოების თვალში ეს გახდა სალაპარაკო როგორც კი საზოგადოებამ დაიწყო ამაზე ლაპარაკი რომ ეს გავლენის აგენტები ეს მამაძაღლები იმ წუთში გამოვარდა საპატრიარქოდან აი ჯაღმაიძე რომელიც ну ჩვეულებრივ საპატრიარქოს ქონება ეს ალბათ მოგიხსენებათ ხო ბევრია იქ ჩაბუდებული არა ქართველი არა ღირსეული ადამიანი საპატრიარქოში ამაზე ზუიად გამსახურდია კაგების არქივებს ბევრჯერ აფრიალებ და მოგიხსენებათ თქვენ და პირველი ვინც გამოვარდა ტურაშვილის დასაცავად ეს იყო ვიღაცა ჯაღმაიძე რომლის შვილსაც საპატრიარქოს ქონება შუპუსუ ვიმეორე ბუნაგის არ ვაჭარბებ არაფერს. მე მგონია ეს უფრო რიტუალური დატვირთვა. მე ალბათ ამაზე თეოლოგებმა უნდა ილაპარაკო, თუ ვინმე დარჩენილია საერთოდ, რა. ესე იგი, საპატრიარქოს ქონება ამ ჯაღმაიძის შვილს აქ შუპუსუ ბუნაგის მფარველობაში გადაბარებული, რა. მილიონების ქონებაზე, ერის ქონებაზეა ლაპარაკი და ესე იგი, ილაპარაკა ის, რომ ნუ ანუ რა ცუდი ვართ ჩვენ ქართველები, რომ პროტესტის გზნობა გაგვაჩნია და თურმე სიტყვებით შეგვიძლია ადამიანები მოუკლათ, სიტყვებით კი არ უნდა მოუკლათ. ჯაღმაიძეს ვეთქვი აქედან. მართლა ამ ბოზების, კაგების ბოზების გამправებესა თვითონ რუსეთში გამოწვილ ჩათლახს მე აქედან მინდა უთხრა, დავით აღმაშენებელი რუისურგნის სანამ გააკეთებდა, ჯერ კიდე სანამ გააკეთებდა. ხო, მანამდე ჯაღმაიძის ნაერ ტიპებს, დათო ტურაშვილის ნაერ ტიპებს, ხო? აი პროქტოლოგიურ ხრელში რა, უკაცრავად. პირდაპირ გასაგებად რო თქვა, ტრაქში ჩვეულებრივ დიდ სარს თხრიდა. აი ესე პირში გაუვიდოდა ეს სარი, ეს წორნაწილი წლავის გავლით და ესე წამოწევდა მთავარ მოედანზე ასეთ ტიპებს და
დაანახებდა ყველას და დავით აღმაშენებელზე მაგ ლაბარაკი იმ დავით აღმაშენებელზე რომელიც ბერძენიშვილმა ბევრჯერ აუგად მოიხსენია რა თავისი შვილებით შვილიშვილებით აი მოღალატეები რო ყოლია თურმე ზუსტად იმ ბერძენიშვილზე ლაბარაკი აი ამ ბერძენიშვილის ნაირ ტიპებს ჭაღმაიძის ნაირ ტიპებს ტურაშვილის ნაირ ტიპებს გოგა ხუინდრავას ნაირ ტიპებს წამოწევდა ასე სარზე და დაანახებდა ყველას ვის რა ელოდა იმის გამო რომ სახელმწიფოს უღალატებდა ეს იყო დავით აღმაშენებლის დასჯის წესი. კაცის წმინდანის აღმაშენებლის. არ დაგავიწყდეთ რა, ესეთი ბრუტალიკა ქონდა მას რა. დააკეთებდა ამას. და აკეთ მე ეს გამრავლება ესეთი სარზე წამოსაჯდომების გამოიწვია იმან რომ დაუსჯელობის მეთოდი შეიქმნა. ამათი დაიწყო საზოგადოების მართვა. გესმით რაზე მაქ ლაპარაკი? მე წმინდა იდეებზე მაქ ლაპარაკი და წმინდა მიზნებზე მაქ ლაპარაკი, თორე დავითმა შექმნა პირველად საქართველოში უშიშროების სამსახურის, ტოვრების სამსახურს რო უძახოდნენ და ცოლქმარ შორის კი რაც ილაპარაკებოდა მეფის ყურამ და ის იყო სახელმწიფოს რო არ დაპირისპირებულიყვნენ და დღეს ქართულ საზოგადოებას და ქართულ სახელმწიფოებრიობას თუ ვინმე ვნებს, ეს არის ეგრეთ წოდებული ინტელექტუალი, ეგრეთ წოდებული მწერალი, ეგრეთ წოდებული მოხდელი, ეგრეთ წოდებული მომღერალი, ეგრეთ წოდებული მსახეობი. აი ეს ნაბოზრები რა, ნუ ახლა ჩაამა ამათ, ამათ ესენი არიან ძალიან დიდი დასტა არის ამ ყველაფრის, ამის წაკითხვა, ნუ ახლა ის სუსის ფაილებიც რო გამოვიდა, ნუ ისიც საინტერესოა იქ რა თქმა უნდა ბევრი დეტალი. მე საერთოდ ვაპირებ რომ ეს წიგნად გამოვცე. და ნუ ამ დოკუმენტულ ფაქტებს დავეყრდნო და ვაცნობო ჩემს რეალობაში რა ხდება და როგორ ხდება და რანაირად არის და როგორ არის საქმე, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად თავზე დაჯმა ქართველი ერის, მაგრამ ზოგადად ეხა რო ნუ პირველ ეშელონში რაც ყრი, აი მას მე მინდა ამ მოკლე ვიდეო ბლოგში შევეხო. მე მოკლეს ვამბობ, თორე ვსვლად ვაპირებ განვიხილო ყველაფერი. რა ხდება, იცით? წინას არჩევნო მოვლენები მიდის, სენსიტიური თემა, ძალიან აწუხებს დღევანდელ ხელისუფლებას ეს ყოფა თავისი პოლიტიკური ეგზისტენციონალიზმის არსებობის ზოგადად და ამიტომ ისა რა ქვია, ძალიან მაგალი ტიპი რო იყოს, ცდილობს რა საზოგადოების გულის მოგებს და ვითი მოიგებს. არ უნდა ყოლას იმ კობახიძის სახის ყურება ერში, არ უნდა ყოლას იმ დინარაძის სახის ყურება ერში, არ უნდა ყოლას იმ ზღარი ქალების ყურება, ვინც აყავთ იქ გადამზღარი დედაკაცები რო ყავთ, რავი გაკრასკულები, შმაკასკულები, საზღრები და ამიტომ ყავთ, როგორ გითხრა, ადამიანები, რომლებიც ამ ილუზიურ რეალობას ანაცვლებენ, ხო და ნუ მასხრებად რო ყავთ გამოგდებულები, ეს არის უკვე ამ ხელისუფლების გებილსის პროპაგანდონის მთავარის შალვა რამიშვილის ქვედანაყოფი და ნუ ჟურნალისტები მსახიობები და უნდა დახატონ ახლა ნუ რა კარგად ცხოვრობთ ჩვენ ქვეყანაში და რა კარგად ვართ რა. ამისთვის ბენდები, მენდები, ყვენდები შექმნილი არის. სხვადასხვაის ეს სააკაშვილის დრო სააკაშვილის თავისი ბენდები და ყვენდები ყავდა, თავისი როგორ გითხრათ, კომერციული ბიურო ქონდა, ღამის შოუები, მამის შოუები, ამის მამის ისინი, ამის ისინი და როგორ იყო, იცით, მიდგომა ინდონეზე იყვნენ გარყვნილი ეგენი ხელისუფლებით, რომ პირად ივენთებს აწყობდნენ სააკაშვილის დროს. მე არ დავიკარგები ამ წუთას მოგხედავთ თქვენ კოცებო, მაგრამ იმისთვის რომ იყო ობიექტური, უნდა ილაპარაკო სიმართლე, ეს არ წარმოშობულა ესე რა. ხო და ნუ ანუ თავისი მომღერლები რო დაუკრავდნენ, ეს როგორ გითხრათ, წვიმის მუსიკოსები რო ყავდა რა, ნიაზა დიასამიძე და ეს ყლეთა ჯოგი ვინც იყო მაგასთან, მე რო გაძღებოდნენ, კაი მაგრამ სანამდე წეიტყნაურებდნენ ნარკოტიკის გავლენის ქვეშ, მანამდე ხომ უნდა ვიღაცას გაერთო ეგენი და თავისთავად ამისთვის ყავდა ეს როჟები რა. ანუ ახლა როგორ გითხრათ რა, აი დღეს რო ქრისტეს დაცინიან და ჯვარზე აკეთებენ მაგალითად ეგრეთ წოდებულ სკეჩებს და აი ესეთი ტიპები რა, ძალიან ბევრი რო ყავდათ, ანუ ახლა რომელი ერთი დავასახელო? ყველა ვინცა გამოდის ამ ღამის შოუში, დიდი ან პატარიანად, ყველა არის მიშა სააკაშვილის კუდის და სოდის ბოზი რა, ოფიციალურად რომ ძალიან მარტივად რო გითხრათ რა. მე იმას არ ვლაპარაკობ რომ ესენი უნიჭო ხალხია, მაგრამ ნუ მათ არ ქონდათ სხვა გაქანება რომ ამათი ბოზები არ ყოფილიყვნენ, ან მაშინ ქვეყნიდან უნდა წასულიყავი, ან შენთვის უბრალოდ უნდა ყოფილიყავი, ან ამ
მესამედი ბოზი უნდა ყოფილიყავი რა. აი ესეთი დილემა იყო ქვეყანაში და დღესაც ეს დილემა არის გადმოსული. და მე აი თავდაცვის სამინისტროში მაგალითად რო შეიყვანდნენ ამ ღამის შოუს კლიენტებს რა, ნაჭამები, გამცხრები, ერთის უფრა გადარეული როჟები რა და წაათამაშებდნენ აი რეჟიმი მებონია იმას რო გააკეთება, ჟიმნი მებონია იმას რო გააკეთება, პაროდიას ტიპი ხო? ძალიან მაგრად და ევაშებოდა ის ახალაიას და იმ კოდუებს და იმგეს და აკებოდნენ მე და იარაღები არ კაცო ოფიციალურად რაჭი ნაჩუქარი როცა თავდაცვის მინისტრს უფლება არ ქონდა მათზე გაეცა საბრძოლო შეიარაღება იმიტომ რომ არსებობს კანონი რომელსაც ვერც მინისტრი გადაახტება ვერც შინაგან საქმეთა მინისტრი გადაახტება ვერც თავდაცვის მინისტრი გადაახტება ვერც უშიშროების მინისტრი გადაახტება იმიტომ კანონია უზენაესი კანონმა უნდა განსაზღვროს ვის როგორ და რანაირად ეკუთვნის რა და ამაც სულ ეკიდა, იმ ისო გაძღა იმ მომენტში რა, ამიტომ დარე გაი შეერაღებაში და უთხრა რა, აგერ გაატანე ჟიმნი მებონია ის რო გააკეთა პაროდია მაგარი პისტალეტიე და აჩუკეს იმას გოკი ამ დედა მოტყნულს. აი რაში იყო საქმე, სადამდე იყო დაცემული სახელმწიფო. სადამდე იყო რომოვიდა ეხლა ეს დედა მოტყნული ქოცები, ნაცვლად იმისა აღეძრა სისხლის სამართლის საქმე. სამ ჯერ ერთი სახელმწიფო ქონების მიტაცება ეს ჩვეულებრივ მეტი არ არის თანამდებობის გადაჭარბება. მეტი კი არაფერი არ არის ეს. ნაცვლად იმისა აი ამაზე დაეწყო სისხლის სამართლის საქმე და გაყოლილიყო ამ ფაქტებს, ხმა არ ამოიღო. ჩვეულებრივ ყოველას ყველაფერი შეარგო, არც კი დაუძახა უგან მოიტანეთ ეს შეერაღება უჯო. რატო უნდა კონდეს ვიღაცა ტრაქტამუხტილი მსახეობს გლოკი და მაუზერი და ნაგანი და აი ესეთი ტიპის ცეცხასროლი იარაღები მაკაროვი და რატო უნდა გავიდეს თავდაცვის სამინისტროს საიარაღოებიდან ესენი და ამათ ხელში რატო უნდა ხდებოდეს ის ცალკე მოვლენა არამორალურმა მხარემ რა მოუტანა ზოგიერთს ცეცხასროლი არახთან რო არიცის მომყრობა აგერ ის არის ხო რა ქვია ნაცების მინისტრი ვარძერაშვილი დედა რომ მოუტყნა სახში ტრაგედია რო დაუტრიალდა და დაბადების დღეზე რო სინჯავდნენ იარაღს და გავარდა და ვიღაცა მოკლა ეს ცალკე ტრაგედიაა ეს ტრაგედია ბევრი იქნება იმიტომ რომ ბევრს არასწორად აქვს მიღებული ის რაც პროსტო არ ეკუთვნოდათ რა მაგრამ საქართველოს ყველას მოწონს რა იარაღი როა მაგარია ის კაია მაგრამ იმ იარაღთან წოლა იმ იარაღის წავლა იმ იარაღთან ცხოვრება და სახელმწიფოებრივად გამოყენება მაგი ბევრს არ უნდა просто иерархия რა ფილმში ნახა და მაგარი ბიჭია რა და კიც მოგიტყნავთ დედის ტრაქს საბოლოო ჯამში მაგნაირი მიდგომები მაგრამ ეხლა მაგაზე მე არ მინდა ვილაპარაკო მე მინდა ნუ გავყვე ამ ყველაფერს რა როგორც კი ანუ შეიცვალა კოცობა ზოგმა აი გააკეთეს გადაბირების ხელოვნება ზოგმა მაგალითად გამოაცხადა ოფიციალურად რომ ჩვეულებრივ გადაბარგებული იყო კოცების პროპაგანდონისტურ მანქანაში და ვინც ეს გააკეთა ამ ეგრეთ წოდებული მსახეობებიდან ხო ბევრს რა თქმა უნდა ინდულიგენციის სახით მიუტევეს რა ან თქვენი დედასაც შევეცი რაც გიკეთებიათ ნაცების დროს გიკეთებიათ აი ხა ჩვენთან იყავი ჩვენი ბოზი იყავი ჩვენი პროპაგანდა განდონიზმი აკეთე და ნუ აკავართ რა ხო და მთელი უბედურება ის არის რომ ეს ყველაფერი იქნა ძალიან ჩვეულებრივ მიღებული რა ძალიან კარგად იქნა ხმული და ნუ ამან მიიღო როგორ გითხრათ ცი ჩვეულებრივი სახე მიიღო ამან რა იმისი რომ ნუ ეს სწორია ესეთი მიდგომა სწორია იმიტომ საქართველოში რო ხარ კულტურის მოღვაწე კი არ იქნები რა ვიღაცის მოღვაწე უნდა იყო ივანიშვილის მოღვაწე უნდა იყო სააკაშვილის მოღვაწე უნდა იყო ამის მოღვაწე უნდა იყო იმის მოთამაშე უნდა იყო მე რა ხდებოდა იცი ახლა ვინც არის მაგალითად ვინც მოვიდა კოცები ხო ნაცების კლიენტები ვინც იყვნენ იმგეს უკვე აღარ უძახობდნენ ამ ივენთებზე იმიტომ რომ მათი ნდობის ქვეშ გავლენიანი პირები არ იყვნენ რა და არ მიიწვიეს ეს არ მიიწვიეს მე ახლა მაგათ არ შეუდგები ну ага им сопонижерадзезе ара мак лапараги ეს იყო ჩვეულებრივი ხარჭა იყო სააკაშვილის პირადი მუტელი იყო რომ ნებისმიერ დროს რო დარეკავდა კულტურის სამინისტროდან ახარჯები გადიოდა მაგაზე რანაირად გადიოდა როგორ გადიოდა ეს ჯერ კიდე მოუკლებელია თორე იქ ხო არის რა ქვია ქვედა ეშელონებში რო კიდე იყვნენ სამართველოს უფროსები მინისტრები იმათი ბოზები იმათი საპარლები შეტენილები ამ მიმართულებით იმაძე რა ქონებაა გაცემული კიდე თავისთავად ეგ კიდე სხვა საკითხია ესენი იყვნენ ჩვეულებრივი გავლენი აგენტები რა პროჭები. ამის კარტოთეკაა ჩვეულებრივი შემდგარი და ის რომ დღეს ეს აღსაჯაროვდება არის ქართული ოცნების დამსახურება და კიდე რა არის თუბედურება ქართულ ოცნებას ყავს ესეთი თავიანდი ტიპები. მაგრამ ამ ტიპებში არსებობს იერარქია რა. აი მაგალითად ძალიან მარტივი რაღაცა მინდა გითხრათ რა მოიტანა ესეთმა შედეგმა ესეთმა უბედურებამ
დანიშნეს სააკაშვილის განაცხადებული სტურუა რა, სტურუა, რომელიც რობერტა სტურუაზე მაქლაპარაკი, ჩათლახი ნაბოზვარი, ზვიად გამსახურდია დაუძინებელი მწერი და კაცი, რომელიც არის ჩვეულებრივ წითელ კარტოტეკაში შესული, როგორც საბჭოთა ინტელიგენტი, მე ასე არ ვიტყვი რა, ჩვეულებრივი ბოზი რა, კაგების ჩვეულებრივი ჩათლახი, რომელიც ვეფხვის ტყავოსანს ამცირებს, როგორც ლიტერატურულ ნაწარმოებს, ნუ შეიძლება ახლა მაგან დაამციროს, თუ შეიძლება ასეთი ფორმა იყოს მოიძებნოს, რომ რობერტა სტურუასნაირმა, როგორ რუსულად გაზრდილმა დედამოწმულებმა, ვეფხვის ტყავოსნის მსოფლიო შინაარსი დაამციროს. გინდა მეგობრობა, გინდა ფილოსოფია, გინდა ლიტერატურა, გინდა პოეზია შიგნით, თუ გინდა, ნუ რაც გინდა, რაც არსებობს, რა მსოფლიოს ეხება ეს ისეთი ნაწარმოებია, მსოფლიო კულტურის შედევრი არის. ხო, მე რა უნდა დავიწყო ვეფხვის ტყავოსანზე ლაპარაკი რა. დაწყებული ძველი ბერძნული ფილოსოფიიდან, დამთავრებული აღმოსავლური ლიტერატურით, ყველაფრის ნაზავია და ყველაფერი ამას აქვს ქართული სული და ლაიტმოტივი. ახლა რა უნდა ავხსნა მე ამ ყველაფერში? თურმე გამხდარა ეს რობერტა სტურუა საგინებელი, რომ აი რა ჩემი ყლე ყოფილა თურმე ვეფხვის ტყავოსანი მაგის ენით. და ასეთი ადამიანი რა კულტურას მოიტანდა თეატრში? მე არ ვიცი ახლა ვინ უყურებს, როგორ უყურებს, რანაირად თulis რასაკეთებს. მე მაგალითად ასეთი ადამიანის ნაყოფებზე არ დავდივარ, იმიტომ რომ ნათქვამია რა, ის ხე თუ ბილწიარიო თავისი ძირითო, თავისთავად ის ვერ მოისხამს კარგ ნაყოფს. დაწყებული ბიბლიიდან, დამთავრებული ჰაფეზამდე ყველა ამას ამბობს, რა უნდა შეხედო ხერისი მომცემია რა. და ამ ქართულმა ოცნებამ ძალიან კარგად დაითვისა ეს, იმიტომ რომ ნუ რა თქმა უნდა ამათი მტერი არის მარტო სააკაშვილი და გამომდინარე იქედან სულელ დაანჩენი კიდიათ ერთ ადგილზე. ხო და დასვა თეატრში, თეატრში ყოფნა მამკაცისამ რა გამოიწვია? პირველ რიგში გამოიწვია ის, რომ რუსთაველის თეატრში ხალხო ბანკირებს გაუმართეს ალაფუშეტი. მოკვდა იქ საერთოდ თეატრი და ტრაგედია და კომედია და აი ესეთი ფორმა საერთოდ გაემიჯნა. აქამდე დაქცეული იყო იქ დიდად საქმე, მაგრამ რაც ეს როჟა მოვიდა, ნაცვლად იმისო უკეთესობის კონ წასულიყო კულტურის საქმე, წავიდა და წავიდა ქვე. ვინ დადის იმაში, რა ქვია, ვინ დადის თეატრში? არავინ. თეატრი გახდა ჩვეულებრივ ხაზარაძის ისა, რა ქვია, ბუნაგი რა. მეტი კი არაფერი არ გახდა. Ну, გააჭყვეს ეს დიდი ალაფუშეტი, დადეს ეს ალაფუშეტი, ჭამეს ეს ალაფუშეტი, გაძღნენ ამ ალაფუშეტზე და ვიყვნენ კმაყოფილები რა. და კიდეო გავაქირავებდიო ესეთი შემოსავალი თუ ეკნებოდაო თეატრსო. ხედავთ რა დონეზია კულტურა, ანუ აი ამ სვეტებში, აი ამ იქ სადაც ქართველი ერის კულტურული ტაძარი უნდა იყოს თეატრი, კაცო. როგორ შეიძლება სახელმწიფო იყოს თეატრის გარეშე, ბალეტის გარეშე, პანტომიმის თეატრის გარეშე? აი ესეთი კულტურული შტრიხების გარეშე როგორ შეიძლება იარსებოს ნებისმიერმა სახელმწიფო? ნებისმიერმა სახელმწიფო. მაგრამ ფაქტიურად ასეთმა რაღაცა, ესეთი რაღაცა დაუშვეს თავში, რომ ნუ რესტორანი გაეკეთებიათ რუსთაველის თეატრში. რომელი გამოხვალ თქვენი დედა შევეცი და რომელი იტყვით, რომ ეს ასე არ ყოფილა? მარა სამაგეროდ რა მოხდა, იცი? აი ამ ტიპმა, ამ რობერტა სტურუამ გაზარდა ძალიან კარგი ბოზები და სახელმწიფო უშიშროების, როგორ გითხრათ, აქტიორები, პროვოკატორები რა, როგორც არის მაგალითად ეს გოგა ბარბაკაძე, ამის დედა შევეცი, ჩვეულებრივი ბოზი, ჩვეულ ამის დებილი დედა მოვტყან. ეს არის როჟა, რომელმაც განახორციელა ჩემზე თავდასხმა, იმიტომ რომ საკუთარი ცოლი გადააფარა იზორიას ცოლის საშოს. ის თავდაცვის მინისტრი რო იყო, მაშინ ცოლი ყავდა დასაქმებული ნავთობ კომპანიაში და ამას არევასებოდა, გამიგე? რომ ნუ ამის თემას ვეხებოდი ძალიან ხშირად და რაღაც თავდასხმა მომიწყო, ამის დებილი დედა მოვტყან. შეიარაღებული თავდასხმა მომიწყო, აი სხვა კაცთან ნატყნაურები, დედამისი ვიღაც ნახევარი ძმა თუ ნახევარი და როგორც ქვია, აი ეს დამაყენ ეს თავზე შეიარაღებული დღისით მზისით ქალაქის ცენტრში თავზე დამესხდნენ ხუთი კაცი ერთ ადამიანს, მიიღებდნენ ყველაფერს კამერით. ну ეს არა ახალი ამბავი არ არის რა, მე არა ვარ მარტო ამათი ასეთი მოქმედების მსხვერპლი და დღემდე ეს ხალხი ხო დაუსჯელები არიან სისხლის სამართლის პასუხისგებაში, არ მიცემულან. მე დამჭირდა უბრალოდ რაც დევნილი გამხდი, მე ეს საქმე წამომეღო სტრასბურგის სასამართლოში და ადრე თუ გვიან მე ვიცი ამაზე შედეგს დავაყენებ რა, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელი ამბავია. მე ველოდები ამ საქმის დასრულებას, განხილვას და რა თქმა უნდა ამაზე ძალიან სერიოზულად გადაიხდის მთელი ეგრეთ წოდებული მართლმსაჯულების სისტემა. რეალობაში რო ვილაპარაკოთ, რეალობა ხო, მე გოგა ბარბაკაძესთან პრობლემა არ უნდა მქონდეს. რატო არ უნდა მქონდეს? ის არის უბრალოდ შემსრულებელი, ბინზური ტიპი. ახლა უშიშროების მინისტრი ხო არ დამარტყამდა ხელს პირადად რა,
თავდაცვის მინისტრი ხوار დამარტყამდა ხელს. ვიღაცა თანამდებობის პირი ხო ვერ გააკეთებდა იმას და დაავალეს ამას, ამ დედამოტყველს, გავლენის აგენტს. ჩაულებრივ გავლენის აგენტი ამოიღეთ, ბიჭო, ამისი ეგრეთ წოდებული პრემიები, ამოიღეთ ამ ამის ეგრეთ წოდებულ როლებში გადახტილი თანხები. ეს როგორ გითხრათ, ეს დედამოტყნული, ეს ბოზიშვილი ჩაულებრივი შალვა რამიშვილის ყლის წოვია. და რამდენი არის ასეთი? რამდენი არის ასე და ბარეოს გულზე მოხვდა რომ ვიღაცა კირკიტაძეზე რაღაცა ვილაპარაკე რომ სიმართლეთ კი რომ 19500-ის აღება 19500-ის აღება ეს მარტო ერთ კონცერტში მიუღებელია თქვი რომ მიუღებელია ძმაო იმიტომ რომ ქვეყანაში სადაც წელიწადში 300 ბავშვი გიკვდება მშიერი გიკვდება 300 ბავშვი გაეროს მონაცემებს გიწერონ რომ 300 ბავშვი შენში მშილით გიკვდება საქართველოში მიუღებელია რომ 19500 ვიღაცამ ტრაკის გაქანავებით იმას ქნას რა ქვია აიღოს. ჩემთვის მიუღებელია და ვთქვი რომ ეს არის სუსის ჩვეულებრივი პროექტი. და ამას ქონდა ის ტრიხები რომ ეს იყოს სუსის თამაში. და ვიღაცას ეს რა და გიშავა ამ გოგომ იმ გოგომ და ამ დროს გამოდის ქართული ოცნების დეპუტატი წილოსანი დედამოტყნული რომელსაც რო შეხედო თმის ღერიდან დამთავრებული ფეხამდე მილიონების ქონება აცვია. და პარლამენტის ხელფასი პენსიათა აქვს გადაქცეული. აი ის ხელფასი პენსია რო და პენსიას რო დაუმატეს 20 ლარი და თვითონ რო დაიმატეს იქ 4000 და 5000 და 10000 ლარამდე რო გაიზარდეს ხელფასები. ის პენსიათა აქვს გადაქცეული და მთელი საქართველოს ხორცე ვაჭრობენ ეს დედამოწმულები, გამიგე? მე ბოდიში ვიხდი ჩემი პატრაშვილი ყვირის 2 წლისაა და ვერ გავაჩერებ ახლა იმას არის მის აქ. რა მოვლენები არის და ამიტომ ბოდიში ვიხდი რა, მაგრამ ეს ვიდეო ბლოგი უნდა ჩავწერო. ეს არა პირველი შემთხვევა, მაგალითად რა განსხვავებები არის და რა სამწუხარო განსხვავებებია კიდე, აი ადამიანთან კანონთან მიმართებაში რა, კანონთან მიმართებაში ვლაპარაკობ რა. ლელა წურწუმია აიღეთ ხო? ჩვეულებრივი ჩათლახი რა, ყველა მთავრობის გაგდებული ერთი ადგილის ქვეშ. მისი ქმარი ბარიგა, ჩვეულებრივი ტამლით მოვაჭრე ტიპი, ეს ეგრეთ წოდებული აგენტურა ვინ არის რა? ნაცების და კოცების რა, ვითომ სახეობები, ვითომ მომღერლები. ტიპი დაჭერილი იყო დიდი ოდენობით ტამლის გასაღებაზე და ორ დღეში გამოუშვა კოცებმა გარეთ, იმიტომ რომ არაწობდა ლელა წურწუმიას პროპაგანდის ისრის მობჯენა აი ამაზე კოცებზე რა და დააბალანსეს როჟებმა სიტუაცია. ეს ახლა ნორმალურია, თქვენ ნორმალურად მიგაჩნიათ ესეთი რაღაცა, როცა ხალხი 20 და 21 წელიწადი იმას ასასჯელს იხდის ნარკოტიკის გასაღებაზე, ხალხო. ორ დღეში გამოუშვეს ეს დედამოტყნული მამულიჩა გარეთ. ჩვეულებრივ ნასეთკა ნაბოზვარი. აი აქეთ გადავინაცვლოთ კიდე ვინ არის ეს ჩათლახების მთელი ამალა. ანრი ჯოხაძე დედამოტყნული დღევანდელი კოცების ჩვეულებრივ ლიდერი პედერასტი, ამის დედაშევეცი, რომელიც ვიგინები, იმიტომ ვიგინები რომ ნუ ფაქტიურად ამათ ხორებს მე მარგალიტებს ვერ დაუყრი რა. ეგენი გამოდიან და როგორ ახდება იცი მთელი უბედურება რა არის ის საქართველოში რომ მოიბალახეს მაგარ მაგალი რა. ხოიციან რომ უკვე ემიგრაციის სერიოზული ოდენობა გადინებულია საქართველოსა და განსაკუთრებით იტალიაში რა. იმიტომ რომ ევროპის მასშტაბით ყველაზე დიდი ემიგრაცია საქართველოს ყავს იტალიაში რა. საგარეო დაზვერვა რომლის ბიუჯეტიც თქვენ ახლა არ იცით და მე დავსწრები ვარ რა პარლამენტის იმ დახურულ სხდომას, მე არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარე ვიყავი და მქონდა რა მაგის უფლება იქ დავსწრებოდი სანამ მიშვებდნენ პარლამენტში და სანამ შემეძლო რომ ამ სხდომებს დავსწრებოდი რა. 10 მილიონამდე გაზარდეს საგარეო დაზვერვის ბიუჯეტი. და ეს როგორ უნდა ეთვისებიოთ? თქვენ როგორ ფიქრობთ, აბა, გეკითხებით თქვენ ხალხმა, ვინც არ იცით ეს ყველაფერი, როგორ ხდება ამ ყველაფრის ეთვისება რა? აი ვიღაცა დედამოტყნული როზის იმ საგარეო დაზვერვაში, სუჯაშვილები, მუჯაშვილები, ხუჯაშვილები, ყოფილი ნაცები, სხვათაშორის გადმონარგილები ქართულ ოცნებაში, წერენ ესეთ მოხსენებით ბარათს, რომ გამომდინარე პოლიტიკური დაზვერვის უსაფრთხოებიდან, იმიტომ რომ არის პოლიტიკური დაზვერვის ნიშნები, საჭირო არის მოხდეს ამ მიზეზების კარგად შესწავლა და ნუ რა ხდება ახლა ეს დედამოტყნული აგენტი,
რომელიც არის ცნობადი სახე, აი ეს დედამოწყნული ანრი ჯოხაძე, მიდის იტალიაში, ამას აფინანსებს სახელმწიფო საგარეო დაზვერვის სამსახური, აქნევს იქ ტრაქს, პროკურორად იქცევა, ჩამოდის აქ და რაღაცა სისულელეებს დაწერენ მერე იმაში და ქვევით მიეწერება, რომ ოპერატიული ხარჯებიდან გამომდინარე სამ სამსახურმა გაიღო ამდენი და ამდენი მილიონი, ამდენი და ამდენი 1000, ამდენი და ამდენი 2000 და მაგაში უკვე მაგ ხარჯებში ჩემნაირი ტიპი, თუნდაც არასამთავრობოდან გამომდინარე, თუნდაც ნებისმიერი კონტროლის მექანიზმი თუ არ არის ის სახელმწიფო გენერალური ინსპექციის წარმომადგენელი, სპეციფიური პარლამენტის დაშვება არ აქვს. ხო, ნუ ესეთი ჯგუფების შექმნა ძალიან რთულია. იმას ვერიფიკაციას ვერ გაუკეთებს, ვერ შეამოწმებს. აი მაგალითად ვინ ყავდა ეგეთი გომათელი, რომელიც იტალიაში ყავდა დანიშნული საგარეო საქმეთა სამინისტრო. ჩვეულებრივი ბოზი ჩათლახი რა, ამათი დედა მოთხნული. რო იცოდე და გაწვით ინფორმაციას. როგორც კი წავიდა ეგ კორონავირუსები, ეგედი, ეგრევე მოტყდა იქედან, იმიტომ მისთვის ეს მიუღებელი იყო, მისთვის არა, მთავარი პრიორიტეტი ქართული საზოგადოებისთვის თავი გაწიროს, რა. ე მაგი ერთ წაიმღერებს, აგერ სუფრაზე კარგად როჟებს გააცხობს, გაართობს და იქ დამთავრდა ყველაფერი, რა. გადავინაცვლოთ აგერ რა, შემდეგ ეშელონზე წავიდეთ იქეთ, ნინი ბადურაშვილი, ვინ ჩემი კლიარი ეს დედამოწყნული გოგო, ჩვეულებრივ აგიხსნით, ვინ არის მოყოლებული საბჭოთა დედამოწყნული სისტემიდან, ბაბუამისი, მერე დედამისი ჩვეულებრივ და ეს რა ქვია, აგიხსნით აგერ თვითონ შექმნილი ჩვეულებრივ ხელოვნური არსება, მეტი არავინ და არაფერი და აი გეტყვით ახლა რა მომენტია რა. გამჯდრები ამ იმედის ტელევიზიაში, ამ კუზანოვას ჩათლახცოლთან ერთად განიხილავენ იმას ვითომ ჟურნალისტები, აი რაც უდი ტიპები ვართ ჩვენ, რო ადამიანებს თურმე ცილს